Stapoins municipality მასშტაბური პროექტი ხორციელდება, რომელიც ქვედა საქარა, ქვედა საზანო 14 კილომეტრიანი გზის მონაკვეთის რეაბილიტაციას გულისხმობს. ასფალტ-ბეტონის საფარის გზით მოწყობა ივნისის თვეში დასრულდება. ქვედა საქარა, ქვედა საზანო 14 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციო სამუშაოებზე 70 ადამიანია დასაქმებული, 25 მათგანი ადგილობრივია. პროექტს მუნიციპალური ფონდი აფინანსებს. დღეს უზესტაფონის რაიონში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულმა გუბერნატორმა ზაზა მეფარიშვილმა და მაჟორიტარმა დეპუტატმა გოგი კავთარაძემ დაათვალიერეს. ნახეთ, სამუშაოები ძალიან მაღალ დონეზეა ჩატარებული, სანიაღორეებია. Ახდე ბეტონი დაიგრება და ადგილ-ადგილ იქნება ასფალტის. ეს არის ერთიანი მანძილი 14 კილომეტრი, აერთიანებს ზესტაფონს, თერჯოლას, ტყიბულს და ჭიათურას, შუა მაკავშირებელი გზა არის. მეორე არის მნიშვნელოვანი იმით, რომ უშუალო პირდაპირ მომხმარებლები იქნება ხუთი სოფლის მოსახლეობა, დაახლოებით 5000 კომუნამდე იქნება ეს ოჯახები და მესამე, რაც სამუშაოთა წარმოებელმა უკვე განმარტა, ეს არის ახალი ტექნოლოგიები, რომელიც გამოიყენება ამ გზის მშენებლობაში.